ლანა წაშლა მინდა. ერთი წუთი ქალბატონო. ლანა, აი ეს მაკარონი წამიშალე რა. ეს რატო წააშლებინა ახლა ეს მაკარონი? დედა ეს არ ყოფილა ბიჭო სააქციო. მეორე აიღე მეორე აქციაში. ორი შეკვრა, მიდი. და ეს ჩემიანი ის როა ქულებზეა დავიყიდოთ ტკბილეული. აბა რომელი მაჩვენე? რამდენ ქულაზეა ეს 200? აიღე ხო ერთი ცალი მიდი, რაღაცა 700 ქულა მაქვს და მეყოფა ყველაფერზე. დედა ეს კარაქიც ქულებზეა, მაჩვენე. ხო გიყვართ ეს კარაქი თქვენ? ეგ კი და ადრე რომ მოգქონდა ხოლმე, იმას რო პურზე მიცვამდი, ფანჯრიდან ვყრიდი. ძაღლები ჭამდნენ მერე. მახსოვს ხო რო გამოგიჭირე, ლამე შენი თავი ვაჭამე მერე იმ ძაღლებს. მომისმინე, აქ რომელია ის სოსისი თქვენ რო გიყვართ, კაცუნა? ხო, ამასაც ავიღებთ მაშინ, გადავცვლი 150 ქულაში ძვირფასს. აუ პარკი იყიდე რა სალაროსთან თორე მე წინასწავით კარაქ ჯიბეში აღარ ჩავიდებ. გაყინული იყო და რო დინებოდა წვეთავდა შარვალში. ესე იგი ყველაფერზე წუწუნი გაგონილა? წადი მიდი სალაროსთან. ესენი ყველაფერი თქვენია, კი ბატონო. ეს ქულებზეა გავატარო, ჩამოვაჭრა. კარგით. 450 ქულა იქნება ეს ჩამოგეჭრებათ. 217 გრჩებათ კიდევ. ეხლა კიდე დაემატება. პარკი გნებავთ? არ მინდა იყოს, ხელით წავიღებ. აუ აიღე პარკი. ხმა არ გავიგონო.